რომან კუციანის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელ ლევან ბეჟაშვილს კანონდარღვევაში ადანაშაულებს. კუციანმა მისი ფინანსური დოკუმენტაცია წარადგინა, სადაც ლევან ბეჟაშვილი 51 კვადრატულ მეტრიანი ბინის ხარჯზე კუციანი თიბისი ბანკიდან 5000 დოლარიან სესხს იღებს. დოკუმენტაციაში აღწერილია პრეზიდენტისგან გადასემული მიწის ნაკვეთი, რომელიც ბეჟაშვილმა სიმბოლურ ფასად ერთლარად მიიღო. კუციანის თქმით, ბეჟაშვილს არაერთხელ გადაურიცხავს რამდენიმე ათასი ლარი პარტია ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე. ლევან ბეჟაშვილმა, რომელსაც არაერთგზის განხორციელებული აქვს კანონობრივი ქმედება თავის დედაპარტიის ნაციონალური მოძრაობისა და მათ შორის 5000 დოლარი შემოწირულობა, რისთვისაც და სხვა ქმედებების დამსახურებისათვის მიღებული აქვს პრეზიდენტისგან ერთლარიანი საჩუქარი კონტროლის პალატის თავმჯდომარეს, ესეც მისი დამადასტურებელი დოკუმენტი.